Igor Gvaratskhelia, smuklalobis sakmis ganxelva dasrulebulia, emotsiuri iqo prokuroris dasmnitis sitqva, braldebis mkharem qvela mtavar mtkitsebulebaze isaubrab, tseli iqo braldebuli qavilazis sabolo sitqvas. Misi mtkitsebit, mas brali mkholot danashaulis daporvashi miuqvis. Kanachani Paraskevs dilit 11 saatze gamotsxaddeba Gvaratskhelias dedam pirvela dumili dges sasamartlo darbashi darghuia da braldebulebs simartlis aghiarebisaken mouzoda. Isini ari davzodebis momentsa. Ne sheidzia Niko Gvaratskhelias dedam dumili misi shvilis mkvlelobashi braldebulebis pirispir daarghuia sasamartlo ganxelvis bolo protsesze miwida da sxdomaze bolo sitqvats mantkva. Iza Omadzem, Ago Chelidzes da Georgi Kavilatzes simartlis tkma da misi shvilis mkvlelobis motivis aghiareba sajarot da pirispir mostkhova. Vitre Mokluli Gvaratskhelias dedas mosamartle sitqvis tkmis uplebas miscemda ikamde 27 წუთის განმავლობაში ბრალდებული კავილაძე ამტკიცებდა რომ მან Gvaratskhelias მკვლელობის გეგმის შესახებ წინასწარ არაფერი იცოდა. კავილაძის ვერსიით მან Gvaratskhelias მკვლელობის შესახებ მხოლოდ მას შემდეგ გაიგო რაც მისმა მეგობარმა ჭელიძემ 22 წლის ბიჭს 10-ზე მეტი ტყვია ესროლა და უკან მანქანაში ჩაუჯდა. Სარგეში დაუჭედე როდესაც გასროლების ხმები გავიდა ბუნებრივია და მაინტერესს არ ახდებოდა თუმცა მე ვერაფერი ვერ დავიდა ხელოდის საკეში გავიდა და ისე იქნა ჩემი მანქანა და რო ჩამიჭდა მანქანაში და უკვე რო დაუსვი კითხვები და რაღაცა გარკვეული ფრაზები მივიდა მისგან უკვე მან შევიტყვე კომპიუტერთან დაკავშირებით ზუსტად რა და როგორ მოხდა იქოს არაფერი მოხდა მაინც დაკითხვაზე და სულ რო ჩემი სურვილი არ ყოფილიყო მაინც მომიწევდა ალექოს წინააღმდეგ ჩვენი მისმა რას რისი გაკეთების სურვილიც არ მქონდა ბრალდებული კავილაძისგან განსხვავებით აკო ჭელიძეს სხდომაზე არც ერთი სიტყვა არ უთქვამს და არც დარბაზისკენ გამოუხედავს სადაც მის გულშემატკივრებთან ერთად Gvaratskhelias დედაც იჯდა. ნათელი იყო ნიკო Gvaratskhelia რომელმაც თავის ძალიან ხანმოკლე ცხოვრება უდიდესი გახდა და ბნელია მათი მოქმედება რაც გაარჩიეს და რაც 9 ტომიანი რეზონანსული საქმის განხილვა საქმის პროკურორმა ემოციური სიტყვით დაასრულა. გია შაიშმელაშვილმა მთავარი მტკიცებულებები კიდევ ერთხელ ჩამოთვალა და თქვა, რომ აშკარაა ჯგუფურად დაგეგმილი სასტიკი მკვლელობა. ისინი პასპორტებით იყვნენ მობილიზებული. ნებისმიერ დროს 11-დან 15-მდე მიწვამდნენ, რომ სადაც ნახავდნენ კავილაძე და ჭერძე იქ ესროდნენ Gvaratskhelia. ხო, ისე აღმოჩნდა, რომ 15-ში ნახავდნენ. Ესე მთელი ამის განმავლობაში მობილიზებულები იყვნენ დასაცვლელი, მობილიზებულები იყვნენ ფულით, მობილიზებულები იყვნენ პასპორტით, შეიარაღებული იყვნენ ცეცხლსასროლი იარაღით, გადააგდებოდნენ მანქანა. მეტი რა არ ქვემო ფიქსება ადამიანები პირთა ჯგუფის განზრახვა კონკრეტული დანიშნულების ჩასადენა, მე როგორ ვაწევით ახსოვნ. ბრალდებულების დამცველებისთვის კავილაძის წინააღმდეგ პროკურატურამ მტკიცებულებები ვერ შეაგროვა. ადვოკატები მოსამართლეს კავილაძის გამართლებას და მის მიმართ მხოლოდ დანაშაულის დაფარვის დადგენას ითხოვდნენ. გონებრივ ეჭესმიანმა ის კი არ დასტურდება, რომ გიორგი კავილაძემ ჯგუფურად მკვლელობა ჩაიდინა. გონებრივ ეჭესმიანმა ის დასტურდება, რომ მას ეს მკვლელობა არ ჩაუდენია. იმიტომ რომ შეუძლებელი ადამიანი ამდანაშაულს გეგმავდა და საკუთარი პირადობის, საკუთარი პასპორტით იქირაო მანქანა, რადგან ერთად გაიქცა, ესე იგი ჩაიდინა მკვლელობას, ამა რომ არ ჩაიდინა ერთად ხომად გაიქცა. ეს არის ვარაუდი ბატონო მოსამართლე. რთული და ემოციური 3-საათიანი პროცესის დასრულების შემდეგ ნიკო Gvaratskhelias დედამ ჟურნალისტებთან თქვა, რომ მისი შვილის დამკვეთების სავარაუდოდ ბრალდებულების თანატოლები არიან. ინტერვიუდან პირველად გავიგეთ ისიც, რომ გამოძიებას სავარაუდოდ დამკვეთების გრძელი სია აქვს და მალე შესაძლოა ახალი ბრალდებულები გაჩნდნენ. Ca
Aveladzis aghiareba gagvagebines. Ra tkve. Ra rom isini damkvetebi elodebodnen Gagarinis moedanze, elodebodnen damkvetebi rom tsasuliqden zustad ar vitsi sad. Albat sabchoetis romelime khalaksi. Garkveul pirebs rom დააკავებენ, აუცილებლად გაცხადდება სახელი და გვარები. 22 წლის ნიკო კვარაცხელიას საქმეზე განაჩენს მოსამართლე დავით მგელიაშვილი პარასკევს 11 საათზე გამოაცხადებს. კვარაცხელიას 15 სექტემბერს 10-ზე მეტი ტყვია ესროლეს. ერთი თვის შემდეგ წყნეთში აკოჭელიძე და გიორგი კავილაძე დააკავეს. დანაშაულს მხოლოდ აკოჭელიძე აღიარებს.